საგებო წერია რომ აღარ რჩება მსხვერპლი ცოდათა მიზატებებლად. ანუ რო იძახიან ესენი რომ ქრისტემ თქვაო რომ სისხლი და ხორციო გააკეთეთ გასახსენებლად ჩემი ცოდათა მიზატებებლადო აქ არ გულისხმია ღმერთს რომ ეს წარა, მაგრამ ქრისტე უნდა დავკლათ ამით. ესე არ უთქვია ქრისტეს რომ ჩემი სისხლი და ხორცია ეს რეალური და მე უნდა დამკლათ და უნდა შემჭამო და გაიწმინდო თქვენ, ეს არ უთქვია ღმერთს რომ ეს რიტუალის სახით ხდება ცოდათა მიტევება. აქ ღმერთმა იგულისხმა ის რომ საპასექო კრავი ხო იყო დაიკლა ის იყოს გასახსენებლად, ანუ მოსაგონლად თუ რა გააკეთა შენთვის ქრისტე. ჯვარზე რა გააკეთა, აი ამის გახსენება იწვევს შენში განწმენდას. აი გახსენება იწვევს განწმენდას და რა თვითონ პულისა და ღონის გადაყრა, იმიტომ რომ თავად პულისა და ღვინოში კი არ არის მისტიკა რომ გარდაისახება და ღმერთი შენში შემოდის, რადგანაც ამას ჭამ. არამედ როდესაც იაზრებ ღვთის სიტყვას, შემდეგ შემოდის შენში ღმერთის სიტყვა. ავაზაკი ეზია რა? იუდა ხო ეზია, მაგრამ წარწმდა. მეტმეც ეს მაგალითი, ავაზაკი ეზია რა? არ ეზია ხო, მაგრამ ცხონდა. ესე იგი როგორ ღმერთის სიტყვის გამო მიუტევე მათ რამე თუ არ იციან ასე იქნება. და ეს ავაზაკი დაფიქრდა კაცო, ესე იგი რა კაცი წარმოიდგინე, არაფერი ჩაუდენია, იმ მსგავსიო როგორც ჩვენ ჩავიდიოდო და მოძელოცულობს და ჩვენ კიდევ რას ვეუბნებით, გადმოდი ჯვრიდან და გიწმუნებთ. როგორ ხარ, როგორ უნდა უთხრა ღმერთს ეგეთი რაღაცა გამოშტერდა ავაზაკი და ირწმუნა და ცხონდა კიდევაც. აი ავაზაკს არასოდეს გარჩენია აზრი რომ პულის თაღონის გადახლებით უნდა ცხონდე. არ დასწრებულა პასექისერობას, მაგრამ ცხონდა. არ დასწრებულა მაცხოვრის გადაგებას, მაგრამ ცხონდა. საოცარი მომენტია ეს ავაზაკი ჯვარზე. ისი გარდასახვა, ისი შემოწმება. აი პავლე მოციქული ავიღოთ. შემდგომში როგორ განვითარდა ხო ქრისტიანთა ხოცა დევნელი ვიწონებდი ქრისტიანთა წმინდების ხოცვას. ქრისტიანის წმინდებს უწოდებს და ვიწონებდი ქრისტიანთა ხოცვას და წარმოიდგინე როგორ შემოტრიალდა რომ სიხარულით ელოდებოდა თავის მოკვეთას ქრისტესთვის. აი ხა ისეთი ადამიანი წარმოიდგინეა? აი ეს ცვლილება რამ გამოიწია, რა მოხდა მისთვის? თუნდაც მათემებაში ავიღოთ. რა გამოიწია მაშინ ეს ცვლილება რომ მიატოვა თავისი პირვანდელი ცხოვრება და გაყვა ქრისტეს? ადამიანები ხო შეხედულებებით ვაფასებთ ერთმანეთს და არა სამართლიანობის ჩავრით. ყველას ხომ გონია რომ მომაკვდინებელი ცოდვები მიეტევა მღვდელთან აღსარებით ჩაბარებით. მაგრამ ეს ასე არაა, რადგან პავლე წერს გაებრალთა მიმართ ეპისტოლეს მიათეთავის 26-27 მუხლებში ვკითხულობთ. რადგან თუ მას შემდეგ რაც შევიცნეთ ჭეშმარიტება და კვლავ ჩვენი დებით ვცოდავთ, უკვე აღარ რჩება მსხვერპლი ცოდათათვის. არამედ რაღაც საზარელი მოლოდინებს ჯავრისა და მტერთა შესაძლებლად მოგიზრდეს შურის ცეცხლი. ამიტომ პავლე ამტკიცებს, რომ შეუძლებელია ქრისტეს შემდეგ სხვა ვინმე მღვდელმა ისევ გააგრძელოს მსხვერპლშეწირვით ცოდვათა მიტოვება. ებრაელთა მიმართ წერილის მიათეთავის პირველ-მესამე მუხლებში ვკითხულობთ, რადგანაც რჯული მომავალ სიკეთეთა მხოლოდ ჩtildeისა და არათვით ნამდვილ საგანთა მქონე, ერთ და იმავე მსხვერპლით გამოდმებით რომ სირავე ყოველწლიურად ვერასდროს ვერ შეძლებს სრულყოს მასთან მიმსვლელი. ასე რომ არა ვინღა შესწირავდა მსხვერპლს, რადგანაც ერთხელ განწმენდით წარმოდგენაც აღარ ექნებოდათ რა არის ცოდვა, მაგრამ მსხვერპლს შეწირვა ყოველწლიურად იწვევს ცოდვათა გახსენებას. დაუკვირდეთ ამ სიტყვებს, ანუ მსხვერპლს შეწირვა იწვევს ცოდვათა გახსენებას, ხოლო იქ სადაც ცოდვათა მიტევებაა, მსხვერპლი ზედმეტი ხდება. ებრაელთა მიმართ წერილის მიათეთავის 18 მუხლში ვკითხულობთ, ხოლო იქ სადაც ცოდვათა მიტევება შესაძლებელი ზედმეტი ხდება. ერთხელ განწმენდილებს წარმოდგენაც აღარ ექნებოდათ რა არის ცოდვა და ესენი როგორ ამბობენ ეს მამაოები რომ ისევ ცოდვილები არიან და ერთი ბერი მეუბნებოდა მე ვარ ცოდვილი ბერიო. აი მეთქი ქრისტიანი კაცი მაგას როგორ იძახით ხო? აბა ისთვის გაეკრა ქრისტე ჯვარზე რომ ისევ ცოდვილი ყოფილიყავით ხო? და რა ვქნა მე ცოდვილი ბერი ვარო. ანუ ამით აღიარა რომ მე არ ვარ ქრისტიანიო, ვინაიდან პავლე წერს რომელთა მიმართ წერილის მე-6 მესამე-მეოთხე მუხლებში ვკითხულობთ. ან იქნებ არ იცით რომ ვინც მოვინათლეთ იესო ქრისტეს მიერ მის სიკვდილში მოვინათლენით, მასთან ერთად დავიმარხეთ სიკვდილში ნათლისღებით, რათა როგორც ქრისტე აღდგამკვეთით მამის დიდებით, ჩვენც ასევე ვიარებოდეთ ახალ სიცოცხლეში. და კიდევ რომელთა მიმართ წერილის მე-8 მე-9 მუხლებში ვკითხულობთ. ხოლო თქვენ ხორცელად ყოფნი კი არა ხართ, არამედ სულიერად. თუ კი სული ღვთისა დამკვიდრებულია თქვენში, მაგრამ ვისაც ქრისტეს სული არ აქვს, იგი არც არის მისი. ხოლო თუ ქრისტე თქვენშია, ხორცი ცოდვისთვის მკვდარია, სული კი ცოცხალია სიმართლისათვის. ებრაელთა მიმართ წერილის მიათეთავის 11-15 მუხლებში ვკითხულობთ. რამდენი მღვდელი დგას ყოველდღე მსახურება და რამდენგზის წირავს ერთსა და იმავე მსხვერპლს, რომელიც ვერასდროს წარხოცავს ცოდვას. მაკი ერთადერთი მსხვერპლის შესწირა ცოდებისათვის და სამუდამოდ დაჯდა ღვთის მარჯვნივ. მას შემდეგ ელის როდის დაემხობია მისი მტრები მის ფეხქვეშ, რადგანაც ერთი შეწირვით სამარადის სრულყო განწმენდენი. შენ რა გეგონა ეხლა ქრისტეს წარამარა
მას ქრისტე წარმოვანამოკვდებოდა შენ ცოდნა მოსატევებლად, როგორც ამას მართლმადიდებელმა მომავები ასწავლიან, ძალიან შემცდარან, ვინაიდან მსხვერპლს, რომელსაც ისინი სწირავენ, დემონებს სწირავენ და არა უფალს, ვინაიდან მსხვერპლი კი არ სურს უფალს, არამედ ჩვენი სიწმინდე, რომ თავი დავიცვათ სიძვისგან. პირველი თესალონიკეთა წელს მეოთხე თავის მესამე მეოთხე მუხლებში ვკითხულობთ, რომ ვინაიდან ესაა ღვთის ნება თქვენი სიწმინდე, რათა განერიდოთ სიძვას და თითოეულმა თქვენგანმა იცოდეს, როგორ შეინახოთ თავისი ჭურჭელი სიწმინდე და პატიოსნებით. შენ თუ მამის ნებას ეურჩები და მღვდელთან აღსარების ჩაბარებით ფიქრობ, რომ ღმერთი თვალს დახუჭავს ამ ცოდვაზე, ძალიან ცდები ძმაო, რადგან ეს არაა სამოციქულო სწავლება, რასაც მართლმადიდებლები აკეთებენ და ქადაგებენ. ტაძარი კი არაა ღმერთის სახლი, არამედ ღვთის სახლი ჩვენ ვართ ქრისტიანები, როგორც ამბობს პავლე ებრაელთა წელს მესამე თავის მეხუთე მეექვსე მუხლში. მოსე ერთგული იყო მთელ მის სახლში, როგორც მსახური, რათა ემოწმებინა რაც უნდა თქმულიყო. ქრისტე კი როგორც ძე მის სახლში, ხოლო მისი სახლი ჩვენა ვართ. თუ კი ბოლომდე მტკიცედ დავიცავთ სითამამისა და სასოების სიკადოს. ასევე პავლე წერს, რომ ცოდვა ვეღარ გვეუფლება ქრისტიანებს, ვინაიდან ჯულის ქვეშ კი არა ვართ, არამედ მადლის ქვეშ. და ამას აყალიბებს გასაგებად, რომ ქრისტე ცოდვისათვის ერთხელ მოკვდა და მკვეთრით აღმდგარი შეუძლებელია ისე მოკვდეს კვლავ ცოდვათა მისატევებლად. რომელთა მიმართ წერილის მე-6 თავის მე-14 მუხლებში კითხულობთ. ხოლო თუ ქრისტესთან ერთად მოკვდით, გწამს, რომ სიცოცხლითაც ერთად ვიცოცხლეთ, რადგანაც ვიცით, რომ ქრისტე მკვეთრით აღმდგარი აღარ აკვდება, სიკვდილი ვეღარ უფლოს მასზე, რადგან თუ მოკვდა, ცოდვისათვის მოკვდა ერთხელ, ხოლო რაკიღა ცოცხლობს, ღმერთისთვის ცოცხლობს. ასევე თქვენს მკვდრებად შერაცხეთ თავი ცოდვისთვის და ცოცხლებად, ღმერთისთვის ქრისტე იესოს მიერ. მაშ ნუ იქნება ცოდვის უფევა თქვენს მოკვდავ სხეულში, ნუ დაემორჩილებით მის ვნებებს, ნუ მისცემთ თქვენს ასოებს ცოდვას უსამართლობის საჭურებლად. არამედ როგორც მკვეთრით აღმდგარმა უძღვენთ თავი ღმერთს, ხოლო თქვენი ასოების საჭურებლად ღმერთის სიმართლეს. ვეღარ გეუფლებათ ცოდვა, ვინაიდან ჯულის ქვეშ კი არა ხართ, არამედ მადლის ქვეშ. მართლმადიდებლური გადმოცემა კი მთლიანად ეწინააღმდეგება ამ მოსაზრებას და ამბობენ, რომ ისინი კვლავ ცოდვილები არიან და შეუძლებელი ადამიანი წმინდანი იყოს დედამიწაზეო. განსჯა თქვენთვის მომიდო, ისაც ყური აქვს სასმენად და ისმინოს. ქრისტიანს წმინდავს იესოს რწმენა და არა კუნისა და ღვინის გადაღლაპვა, ვინაიდან თავად იესომ თქვა, რომ ხორცი უსარგებლოა, ხოლო სული ცხოველსყოფელი. სიტყვები, რომლებიც გვითხრა მან საკუთარ სისხლსა და ხორცზე, ესაა სულიერი სიტყვები და არა ფიზიკური, რადგან თუ არ გწამს მისი სიტყვის, როგორ გაიგრძნობ იმას, რასაც ის გეუბნებოდა, რომ გაიკეთებინა? თუ არ გწამს, რომ იესო მართლა იყო დედამიწაზე ჩვენნაირი სხეულით, კუნისა და ღვინის გადაღლაპვა, თუნდაც რომ მართლა გადაიქცეოდეს ის სისხლი და ხორცად, რას ცვლის შენში? აი მე ვარ წარმართი და მღვდელი მეუბნება, თუ არ გაზიარებ, ისე ვერ ცხონდებიო. იმას კი არ მეუბნება ქრისტე ვინაა, ან რა სასწაული და იესო. არა, მაგას მღვდელი როგორ გეტყვის კაცო, მე მაგასთან აღარ მიხვალ საერთოდ. ეგ არ აწყობს გამიგე? ხო და იმის მაგალითად რომ რაც ევალება უფლის მღვდელს, ჭეშმარიტ მღვდელს, ის ლაპარაკოს, გეუბნება თუ არ ეზიარებიო ამ ბარძიმიდან, ვერ გადარჩები. ანუ ქრისტეს სიტყვაზე წინ აყენებს ბარძიმს და კოვს, რომელსაც მოციქულები საერთოდ არ ხმარობდნენ. რა შუაშია ბარძიმი და კოვზი, როცა ისინი ერთმანეთში ინაწილებდნენ ამას. აი ლუკას სახარების 22 თავის მე-11 მუხლში ვკითხულობთ. აიღო სასმის იესო, მადლი შეწირა და თქვა, მიიღე და გაიყავით ერთმანეთს შორის. ანუ ფართოკევიანმა მღვდლებმა კი არ უნდა გაზიაროთ უკაც, არამედ თქვენ შორის გაიყავით. ანუ ერთი სასმისი დალიეს ყველამ და არა კოვზებით თხარეს ერთმანეთს ყბაში. ჯერ ერთი პურსა და ღვინოს ერთმანეთში რატო უღრებენ ჩემამდე არ მოდის. იესომ ჯერ პური გატეხა და მერე დაურიგა, ანუ მერე გადააწოდა რა, მისცა სასმისი ღვინო, ხო? და თქვა, აღარ დაულევ ამიერიდან, სანამ ამასთან არ ავარო. და ესენი კიდე მაინცოვენ და საერთოდ არ ახსოვთ ღმერთის სადამაღლდა ან რატო, ან იქ როგორ შეიძლება იესომ ღვინო დალიოს. საერთოდ აზრზე არ არიან, ძალიან გაუკუღმართებული აზროვნება აქვთ. იესომ თქვა, მიეცით კეისარს კეისრის სწავლ. კი, მაგრამ ეგ იმიტომ კი არ თქვა, რომ შენ მღვდელო ფულები ეჭერა ტაძარში. იესომ ისიც თქვა, დაემორჩილეთ, რასაც მღვდელმთავრები გეუბნებიანო. მათეს სახარების 23 თავში, მაგრამ მათსავი ნუ მოიქცევითო ისიც თქვა. როდის იყო წესების დაცვა ადამიანის სინდისრულ ყოფდა? ნახე რაც წეს პავლე მოციქული ებრაელთა მიმართ წერილს მე-10 თავის პირველ-მეორე მუხლში ვკითხულობთ. რადგანაც ჯული მომავალ სიკეთით და მხოლოდ ჩრდილის და არა თვით ნამდვილსაგანთა მქონე, ერთი და იმავე მსხვერპლით გამოდმებით რომ სწირავენ ყოველწლიურად, ვერასდროს ვერ შეძლებს სრულყოს მასთან მიმსვლელი. ასე რომ არა ვინღა შესწირავდა მსხვერპლს, რადგანაც ერთხელ განწმენდილი წარმოდგენაც აღარ ექნებოდა რა არის ცოდვა. და როცა ერთხელ განწმენდილი წარმოდგენა აღარ ექნება რა არის ცოდვა, აღარ ექნებოდა, შენ როგორ გამბობ რომ იესოს ხელახლა შეწირვით? შენ ცოდვები მოგეტევება, ანუ ცოდვების გახსენება არის, ხო იქ სადაც მსხვერპლი არის, ცოდვათა გახსენებაა, ხოლო იქ სადაც მიტევებაა, მსხვერპლის საჭირო აღარ არის, ამას პავლე მოციქული. ანუ თვითონ ეწინააღმდეგებიან საკუთარ თავს, ისმის რომ წირავთო და ჯერდი რა წირვა ეგ რა წირვა არა ისა კიდე.
ქრისტე რო იწმუნო, საკმარისი არა იმის თქმა, რომ გწამს მისი სიტყვების გამზირებელიც უნდა იყო, ვინაიდან როგორც პავლე ამბობს, რომელთა მარწერლის მიერ თავის მეშვიდე მოხში, ამრიგად წმენას მენისაგან, ხოლო სმენა ქრისტეს სიტყვისაგან. როგორ ესმის ქრისტიანს ზიარების საიდუმლოება? საკითხვა, ეხა პასუხი. ერთი როცა კითხულობ და გესმის, მეორე როცა კითხულობ და როგორ იქებ. და მესამე კითხულობ, მაგრამ არ გინდა გესმოდეს, იმიტომ რომ არ გინდა იცოდე. როგორც ამბობს ესაია წინასწარმეტყველი 29 თავის 18 მოხლში. ეძლევა წიგნის უწოდინარს და იუბნებიან, წაიკითხე, ის კი ამბობს, არ ვიცი წიგნი. ამიტომ არ უნდა გახდეს ბიბლია ისეთი საკითხავით წიგნი, როგორც ეს მართლმადიდებლურ ტაძრებში არის. გაუგებ რენდაზე კითხულობენ საწინასწარმეტყველოს და მრევლს რო კითხო, რა წაიკითხავ, გეტყვიან ეშმაკს ხომ მაინც ესმისო. კაცო, ეშმაკმა გზებირად იცის და შენ რატო არ უსმენ, რას კითხულობს მე დავითნე? როგორც ერთ ფერს ეუბნება ეშმაკი, შენ მღვიძარე, მაგრამ მე კი საერთოდ არ მძინავსო. რას ეჯიბრებიან ეშმაკს არ მესმის რა? როგორი აქტუალურია აი დღესაც ესაიას ეს სიტყვები 29 თავის 13-14 მოხლებში. თქვა უფალმან, რაკი პირით მომიახლოვდა ეს ხალხი და ბაგით მადიდებს ხოლოდ. გულით კი შორს არის ჩემგან და გაზებირებულ ანდერძად იქცეთ ჩემდამი მოწიწება. ამიტომ აჰა საკვირველს რას მე მოვახდენ ამ ხალხზე, გასაოცარს და საკვირველს, დაიკარგება მათ ბრძენთა სიბრძნე და მათ გონიერთა გონიერება უჩინო იქნება. თქვენი აზრით რა არის ზიარების საიდუმლო? ზიარება ეს არის საღვთო სწავლების გაზიარება, თანაზიარება ღვთის სიტყვასთან, რომელიც არის სახარების საიდუმლო, რასაც გადაგებდა პავლე. არსად სამოციქულოში არ წერია ზიარების სხვადასხვა წესდებაზე, ვინაიდან ზიარება ეს არ არის პურის და ღვინის მიღება. ამას აზრი არც აქვს, თუ შენ არ ხარ თანაზიარი სიტყვის, რა სიტყვითაც გაიწმინდე. როგორც ამბობს იესო იონეს სახარების 15 თავის 3 მოხში. თქვენ კი უკვე განწმენდილი ხართ სიტყვით, რომელიც გითხარით. პურის და ღვინის სახით ხდება მოგონება, გახსენება დაკრული კრავისა, რომელიც არის ქრისტე პასექი ჩვენ. როგორც ამბობს პავლე კორინთელთა პირველ წერილში 1 თავის 7 მოხში. მას განწმინდეთ ძველი საფუარი, რათა იყო ახალი ცომი, ვინაიდან უფუარნი ხართ, რაგიღა ჩვენი პასექი ქრისტე ჩვენთვის დაიკლა. ასე რომ პური და ღვინო არ უნდა ვაქციოთ მსხვერპლის როლში, ვითომ ეს იწირება და ხელახლა ქრისტე კვდება ჩვენი წოდებისთვის. ეს არის არასამოციქულო სწავლება, ვინაიდან პავლე გარკვევით წერს ებრაელებს, რომ ქრისტემ ეს ერთხელ და სამუდამოდ აღასრულა და ხელახლა აღარ კვდება ცოდვათა მისატევებლად. არამედ ერთგზის შეწირვით სამარადის სრულყო განწმენდელნიო. ებრაელთა ეპისტოლეს 1:14 მოხში კითხულობთ ამას. ხოლო ის, ვინც სამარადჟამოთ არის განწმენდელი, მისი სინდისი სუფთაა და გული წფელი. ის არის უცოდველი ახალი ქმნილება ქრისტეში და მას აღარ სჭირდება კვლავ ქრისტეს დაკვლავ ხელახლა ცოდვათა მისატევებლად, ვინაიდან როგორც პავლე წერს, ქრისტიანს აღარ შეეფერება დაცემა. ებრაელთა მარწერლის 6 თავის 4-6 მოხლებში კითხულობთ, რადგანაც შეუძლებელია მეთხრე უკვე განათლებული, რომელთაც იგემეს ციური ნიჭი და იზიანოს სულიწმიდას, შეიტყვეს ღვთის კეთილი სიტყვა და მომავალი საუკუნის ძალნი, მაგრამ მაინც დაეცნე, დიახ, შეუძლებელია, რომ ისინი კვლავ განახტენ სინანულისათვის, ვინაიდან კვლავინდებურად ჯვარს აწვევენ ძე ღვთისას და გმობენ. და კიდევ ებრაელთა მარწერლის 9 თავის 24-22 მოხლე. რადგანაც ქრისტე ხელთქმით წაწმენდაში ამ ჭეშმარიტების ხატებაში კი არ შევიდა, არამედ თვით ცაში, რათა ჩვენთვის წარუდგეს ღმერთს, იმიტომ კი არა, რომ მრავალგზის შეეწიროს, როგორც მღვდელმთავარი ყოველწლიურად სხვისი სისხლით შედის აწმენდაში. თორემ მაშინ მრავალგზის ევნებოდა ქვეყნის დასაბამი და ხოლოაც ერთხელ საუკუნეთა დასასრულს გამოჩნდა, რათა თავისი მსხვერპლით გაეკარწყლებინა ცოდვა. და როგორც ადამიანებს ერთხელ უწირათ სიკვდილი, მერე კი განკითხვა, ასევე ქრისტეს ერთხელ რომ შეწირეთ თავი, რათა წაეხოცა მრავალთა ცოდვა, მეორედ გამოჩნდება არა ცოდვათაგან განსაწმენდეთ, არამედ მის მომლოდნელთა სახსნელად. ხოლო ისინი, ვინც ასე არ ასწავლიან და ასე არ იქცევიან, არამედ ბარძიმით და კოზებით ატყუებენ ხალხს, პავლე ამაზე წერს, რომ ისინი მსხვერპლს წირავენ დემონებს. პირველი კორინთელთა მიმართ წერილის 1:20 მოხში კითხულობთ. და არა იმას, რომ მსხვერპლს, რომელსაც ისინი სწირავენ, დემონებს სწირავენ და არა ღმერთს. მე კი არ მინდა, რომ დემონთა ზიანი იყოთ. გამორიცხულია პურისა და ღვინის მსხვერპლად შეწირვა, ეს აღარ არის უსისხლო მსხვერპლი, როცა იძახიან გადაიქცევა სისხლი და ხორცეთო. ანუ ისევ კლავენ ქრისტეს და სისხლს და ხორცს გაჭმევენ, რაც არის ისევ სისხლიანი რიტუალი, რაც არასწორია. პავლეს რომ მსგავსი რამე სწავლებინა, მაშინ აღარ იტყოდა ასეთ სიტყვებს, რომელთა მიმართ წერილის 12 თავის 1 მოხში ვკითხულობთ. ღვთის მოწყალებით შეგაგონებთ ძმებო, ცოცხალ წმინდა და კეთილსასურელ მსხვერპლად უძღვენით თქვენი სხეული ღმერთს და ეს იქნება თქვენი გონირული ღვთისმსახურება. სუსტად ესაა ღვთისნება ჩვენი სიწმინდე და არა ისევ სიძვაში ყოფნა და გამუდმებული აღსარება და ბარძიმფეშ ხომით ზიარება.
ვითომის და ცოდვათა მისატევებლად. მაგრამ ამ საწოდოებმა არც კი იციან, რომ ქრისტიანს მსგავსი საქციელი არ შეშონეს და არც ეკადრება და არც მიეტევება. ნახეთ, რას წერს იოანე მახარებელი ამის თაობაზე. პირველი იოანეს წერილის მეხუთე თავის მე-16-18 მუხლებში კითხულობთ. თუ ვინმე ხედავს, რომ მისი ძმას ცოდავს, მაგრამ ეს არ არის ცოდვა, რომელსაც სიკვდილი მოსდევს, ილოცოს და ღმერთი მისცემს სიცოცხლეს, არ მომაკვდინებელი ცოდვის შემცოდეს. არის მომაკვდინებელი ცოდვაც მასე როდიო მობილოცოს მეთქი. ყოველგვარი უსამართლობა ცოდვა, მაგრამ ყოველი ცოდვა როდიო მომაკვდინებელი. ვიცით, რომ ღვთისმიერ შობილდაგან არავის ცოდავს, რადგან ღვთის ხოლმწობილი ძეიცავს და ბოროტი ვერ ეხება მას. მასე როდიო მობილოცოს თუ ხედავთ, ესე იგი როგორც ესაიასთან არა, ესაია 13-ის პირველი თავის მე-15 მუხლში წერია. ხელებს რომ აღაპყრობთ, თვალს გარიდებთ, ლოცვებს რომ მიმრავლებთ, არ ვისმენ. ხელების სისხლით და გაქვთ სავსე და კიდევ იერემიასთან ამოსასად რამს. იერემიას 13-ის მე-7 თავის მე-16 მუხლში. შენ კი ნუილოცებ ამ ხალხისთვის, ნუ აღარ ნულოცობიდრებას, ნუ შემეხვეწები, რადგან არ მოგისმენ. საინტერესო კიდევ ისაა, რომ პავლეს 60 მსახურებას უწოდებს სახარების საიდუმლოს. ანუ ზიარების საიდუმლო ზუსტად არის სახარების, ანუ ღვთის სიტყვის თანაზიარების საიდუმლოება. ნახეთ, რაც წერს პავლე ამაზე კოლოსელებმა წერილის პირველი თავის 26-28 მუხლებში. კითხულობთ. საიდუმლო დაფარული ღვინისიდან და თაობა და დასაბამიდან ხოლმეაც გაცხადებული მის წმინდათათვის, რომელთაც ღვთისნებით ეუწყა რა არის სიუხვე ამ საიდუმლოს დიდებისა, წარმართთა შორის ესაა ქრისტე თქვენში დიდების ასოება, რომელსაც ვქადაგებ და შევაგონებთ ყველას, რათა მთელი სიბრძით დავმოძღვროთ ყოველი კაცი და სრულქმნილად წარვადგინოთ ქრისტე იესოში. ხედავთ, პავლე არ საცხოვრობს ტაძრების მშენებლობაზე, ბარძიმით და კოვზით ზიარებაზე. ნახეთ, თავად იესომაც საფასიკოს ერობის ჟამს ღვინო გაუნაწილა მათ და არა კოვზით აზიარაო. მეორეც ებრაულ ტრადიციაში საფასიკოს ერობის დროს წესი იყო, რომ პური ღვინოში არ უნდა ჩაწვებილიყო, არამედ ცალკე იყო ეს ყველაფერი ურთიერთგანაწილებით. მართლმადიდებლურმა სექტამ კი ეს სწავლება დაამახინჯა. ლუკას სახარების 22 თავის მე-17-20 მუხლში კითხულობთ. აიღო სასმისი ქრისტემ, მშვალდ შესწირდა და თქვა: მიიღე და გაიყავით ერთმანეთს შორის, რადგანაც გეუბნებით, რომ აღარ დავლე ყურძნის ნაყოფისაგან, ვიდრე არ მოიწევა ღვთის სასუფეული. აიღო პური მადლი შესწირე გადიხა მისცა მათ და თქვა: ეს არის ჩემი ხორცი, რომელიც მოგეცათ თქვენ, ეს ყავით ჩემს მოსახსენებლად. აგრეთვე სასმისის ზეროვის შემდეგ და თქვა: ეს სასმისი ახალი აღთქმა ჩემი სისხლის მიერ, რომელიც დაითხევა თქვენთვის. აქ წერია, რომელიც დაითხევა, ანუ ჯერ არ მოხდა რზე საუბრობს, რომელიც უნდა მოხდეს. და თუ მოხდა ეს ერთხელ, შენ რატომ გაკლავ მას ხელახლა და თხევ ამას სისხლს ახლიდან? კიდევ გარკვევი წერია, რომ იესომ კოვზით კი არ დაალევინა ღვინო ბარძიმით ხელში, არამედ გადასცა სასმისს, სადაც მარტო ღვინო ესხა და უთხრა: გაიყავით ერთმანეთშიო. ეხლა რომელი მამაო მისცემს ბარძიმს მლევს და ეთქვის: გაიყავით ერთმანეთშიო? ანუ პური მერე მოდის, ჯერ ღვინოს აწვდის. ეს არის ჩემი სისხლი, რომელიც დაიღვრება, ხვდებით? და არ უთქვია, მუდამ დაღვრილიო, აქაც სხვაობაა. დათხეულიო და არა სულ დაითხევაო. ის, რაც უკვე დაინთხია, შეგო გაიმეორებ იმას, რაც ქრისტემ ერგზის შეწირით დაასრულა ეს. ანუ იმან ეს ერთხელს დაათხია და შენ ამას წარამარ აკეთებ, რომ ხომ წერია მოსაგონრად და არა მსხვერპლ შეწირვის სახითო. აქაც ასდენები აქვს მართლმადიდებლურ სექტანტურ სწავლებას. ნახეთ, პავლე კიდე რას წერს ეფესელთა მარწელის მე-6 თავის მე-18-20 მუხლებში. ყოველგვარი ლოცვა-ბედრები დღენია და გილოცეთ სულით, ეცადეთ მუდამ ხიზლად იყო და გულხურვალედ ილოცულობდეთ ყველა წმინდისთვის, ისევე როგორც ჩემთვის, რათა მომეცეს სიტყვა და ჩემი პირით თამამად ვიქადაგო სახარების საიდუმლო, რისთვისაც მოციქულობ ბორკლი დადებული და თამამად ვლაპარაკობ, მისი თქმაც მართებს. ქრისტიანებს უწოდებს წმინდებს და თამამად ვილაპარაკებ ქრისტეზე. აი კიდევ რას წერს სახარების საიდუმლოებაზე, რომ ეს მარტო რაღაცა გაურკვეველი ვიღაცის შეთხსული თავი კი არა, არამედ სახარება თავად საიდუმლოება ღვთის სიტყვის შესახებ. ეფესელთა წერილის მესამე თავის მე-15 მუხლებში კითხულობთ. რადგანაც გამოცხადებით მეუწყა საიდუმლო, როგორც უწინ მოგწერით, კიდეც მოკლედ, როცა წაიკითხავთ, შეგიძლიათ გაიგოთ, როგორ მესმის მე ქრისტეს საიდუმლო, რომელიც არ გამოცხადებია და მის ზეთა სხვა თაობებს, როგორც ამჟამად გამოეცხადა სულით მის წმინდა მოციქულებს და წინასწარმეტყველთ. სახარება მაიღო ღდრობის ფუნქცია. სიტყვა მღვდელი ბერძნულად იერეოს ნიშნავს გამწმენელს, ასე რომ სახარება წმინდავს ადამიანს და ღდრობის ფუნქცია აიღო არა რიტუალურმა გაუთავებელმა მსხვერპლშეწირვებმა, არამედ სახარების საიდუმლოების გადაგება. აქცია მოციქულები ქრისტეს ღვთისმსახურებად. ანუ მახარებლებად ხსნის სიტყვისა და რომელიც წმინდავს და ცვლის ცოდვილებს და აქცევს მათ უცოდველებად, როგორც ამბობს იოანე მახარებელი, პირველი იოანეს წერილის მე-5 თავის მე-18 მუხლში. ვიცით, რომ ღვთისმიერ შობილდაგან არავინ ცოდავს, რადგან ღვთის ხოლმწობილი ძეიცავს და ბოროტი ვერ ეხება მას. და ასევე პირველი პეტრეს წერილის მეორე თავის მე-19 მუხლებში კითხულობთ. ხოლო თქვენ ახართ რჩეული მოდმა სამეფო სამღვდელოება, წილხვედრი ხალხი, რათა ყველა საუწყოდ მისი სიკვდილებით სიკვდილიდან გამოგიხმოთ, რომ გეხილათ მისი საოცარი ნათელი,
ოდესღაც არა ხალხი, ხოლოაც ღვთის ხალხი, ოდესღაც არა შეწყდებოდნენ, ხოლოაც შეწყდებოდნენ. სინანული არ სჭირდება მას, ვისაც სინდისის სრულყოფილი აქვს და სუფთა წრფელი გულით მიახლება უფალს და რა დაბინძურებული სულით და მეწევთან შებეწული სხეულით. ერთ-ერთი მოდელი იყო ამბობდა ესეთ რამეს, რომ ჩვენ მღვდლებიო ვალდებულები ვართო, რომ რასაც ვკითხულობთ საკურთხეველში, ის გაგანდოთ თქვენსა, თქვენს გესმოდეთო. ეთყობა ვიღაცამ შეესპორა, შეეკამათა, რომ აი პირველი კორინთიას მე-14 თავში ხო წერია, რომ პავლე მოციქული ამბობს, ჯობია ეკლესიაშიო 5 სიტყვა თქვაო და გასაგებადო, ვიდრე მრავალი სიტყვა თქვა ენითო და გაუგებარი იყო სხვებისთვისო. და როდესაც მღვდელი თავისთვის კითხულობს და ხალხს არ ესმის, ხალხი გაურკვევლობაში არის, აღარ არის უკვე სამოციქულო ეკლესია. ჯობია ერთი სიტყვა თქვას და გასაგებად, ვიდრე რაღაცა კურთხევანიდან წაიკითხოს და ჩემთვის გაუგებარი. თუნდაც საწინასწარმეტყველიდან წაიკითხოს მე დავითემ და ჩემთვის გაუგებარი. უნდა განემარტებოდეს, ეს არის შესაკრებელი, არა რაღაცა ტაძრის და ადგილით შემოიფარგლება ღმერთი. დავიმახსოვრეთ, რომ ღმერთი ადგილით არ შემოიფარგლება. როგორც მალაქია წინასწარმეტყველი ამბობს პირველ თავის მე-11 მუხლში, მალაქია წინასწარმეტყველის პირით უფალი, რადგან დიდი იქნება ჩემი სახელი ხალხებში მზის აღმოსავლეთიდან დასავლეთამდე, ყოველ ადგილას დაუკვირვენ საკრავებს ჩემს სახელს და წმინდა ძღვენს შემომწირავენ, რადგან დიდი იქნება ჩემი სახელი ხალხებში, ამბობს საბავშვო უფალი. აქ რომელიც ძღვენზეა, ესე იგი მადლიერებაზე, ხო, სიტყვი მსხვერპლზე, რომ მადლობა გადავუხადოთ ღმერთს იმისათვის, რაც ჩვენთვის გააკეთა და მოსაგონრად მოვიგონოთ ეს როგორც ებრაელები გონებდნენ პასექის სახით გვერდის ავლას, ებრაელები ეგვიპტიდან გამოსვლისას, ასევე ქრისტეს პურისა და ღვინის სახით ქრისტეს მოგონება უნდა იყოს თუ რა გააკეთა მან ჩვენთვის ჯვარზე გაკვეთ. აი ეს არის ქრისტიანული ზიარების საიდუმლოების არსი. ქრისტიანული გადმოცემის მიხედვით, ანუ სახარების მიხედვით. ხოლო ის რასაც ესენი აკეთებენ, ეს არანაირად არ ეთანხმება. რაც შეეხება ახლა ცოდვის მკვიდრობას, ხო? ანუ ცოდვის მკვიდრობა, ცოდვა მკვიდრობა ჩვენში, მაგრამ ჩვენ სულით გავსოცხლდი და ცოდვა ვეღარ მეუფებს ჩვენს სხეულზე. რადგანაც სულით ვიარებით ქრისტეში, სიცოცხლეში. ეგ იმას არნიშნავს მაგალითად, რომ მოდი ახლა ჩვენ ვცოდოთ და და გავმართლებით მაინც, რადგანაც ღმერთი ყველა ცოდვას მოგვიტევს. ესე არ არის, მეგობრებო, იმიტომ რომ რომელიც ქრისტეში არის გამოსყიდული, ის აღარ ცოდავს. ის ღვთის შესაფერისად იქცევა. ისე იქცევა, როგორც ღმერთს შეჰფერის, როგორც სამოციქულოში წერია, ისე მოიქცეთ, როგორც ღმერთს შეჰფერის და ისე იცხოვრეთ, როგორც შეშვენის ნათლის შვილებს. კოლოსთემარ წერილის მე-3 თავის მე-13 მუხლში ვკითხულობთ. ჩემწყნარი და მიმტევებელი იყავით ერთ-ერთის მიმართ. თუ კი ვინმეს რაიმე სადავო აქვს, ვინმესთან როგორც ქრისტემ მოგიტევათ, თქვენც ასევე მიუტევეთ ერთმანეთს. აქ არის საუბარი ელემენტარულ პიროვნულ ურთიერთობებს, ხო, შეცდომებს ყველა უშვებთ. პეტრეს თვალთმაქცობდაო, პეტრე წარმოიდგინე კლდე, რომელზეც უფალი თავის ეკლესიას აფუძნებს, ქრისტეს უარყოფს, გასცემს. აი როგორი რაღაცაა ის, ხა დაუფიქრდით. კაცი იძახის ბურჯად აღიარებული, მოციქულთა ბურჯად აღიარებული პეტრე იძახის იესოს, რომ მეო შენს გამო ყველაფერზე ვარ წამსვლელი, არანაირად არ ვარყოფო და ასეთი ადამიანი უცბად უარყოფს ქრისტეს. აი როგორი რაღაც, ხო, ეს ადამიანური კეთილი საქმეები და ადამიანური ჟინით კი არ არის გადარჩენა, როგორც პეტრეს ეგონა რომ შეძლებდა ამას, არამედ ყველაფერი ღვთისგან არის, ღვთის მიერ აღესრულება და ღმერთისგან არის ჩვენი განწმენდაც და გამართლება. ჩვენი ძალები და ჩვენი კეთილი საქმეებით კი არ გადავრჩებით, არამედ მისი მადლის ძალით და მეუხებით, რომელიც მოქმედებს ჩვენს ასოებში. ხოლო როდესაც სული ქრისტეს დამკვიდრებულია ჩვენში ხორცი ცოდვისთვის მკვდარი ამბობს პავლე მოციქული რომელთა მიმართ ეპისტოლეს მე თავის მე-10 მუხლში. როგორ ესმის ქრისტიანს ზიარების საიდუმლოება? საკითხვა, ახლა პასუხი. ერთი როცა კითხულობ და გესმის, მეორე როცა კითხულობ და როგორ იქებ. და მესამე კითხულობ, მაგრამ არ გინდა გესმოდეს, იმიტომ რომ არ გინდა იცოდე. როგორც ამბობს ესაია წინასწარმეტყველი 29 თავის 18 მუხლში. ეძლევა წიგნის უცოდინარს და იუბნებიან წაიკითხე, ის კი ამბობს არ ვიცი წიგნი. ამიტომ არ უნდა გახდეს ბიბლია ესეთი საკითხავით წიგნი, როგორც ეს მართლმადიდებლურ ტაძრებში არის. გაუგებარ ენაზე კითხულობენ საწინასწარმეტყველოს და მრევლს რო კითხო,
რა წაიკითხავ, გეტყვიან ეშმაკს ხომ მაინც ესმისო. კაცო, ეშმაკმა იგ ზეპირად იცის და შენ რატო არ უსმენ, რას კითხულობს მე დავითნე? როგორც ერთ ფერს ეუბნება ეშმაკი, შენ მღვიძარე, მაგრამ მე კი საერთოდ არ მძინავსო. რას ეჯიბრებიან ეშმაკს არ მესმის რა. როგორი აქტუალურია აი დღესაც ეს სიტყვები 29-ის 13-14 მუხლებში. თქვა უფალმა, რაკი პირით მომიახლოვდა ეს ხალხი და ბაგით მადიდებს ხოლოდ. გულით კი შორს არის ჩემგან და გაზეპირებულ ანდერძად იქცეთ ჩემდამი მოწიწება. ამიტომ აჰა საკვირველს რას მე მოვახდენ ამ ხალხზე, გასაოცარს და საკვირველს. დაიკარგება მათ ბრძენთა სიბრძნე და მათ გონიერთა გონიერება უჩინო იქნება. თქვენი აზრით რა არის ზიარების საიდუმლო? ზიარება ეს არის საღვთო სწავლების გაზიარება, თანაზიარება ღვთის სიტყვასთან, რომელიც არის სახარების საიდუმლო, რასაც გადაგებდა პავლე. არსად სამოციქულოში არ წერია ზიარების სხვადასხვა წესდებაზე, ვინაიდან ზიარება ეს არ არის პურისა და ღვინის მიღება. ამას აზრი არც აქვს თუ შენ არ ხარ თანაზიარი სიტყვის, რა სიტყვითაც გაიწმინდე. როგორც ამბობს იესო იონეს სახარების მე-15 მე-3 მუხლში. თქვენ კი უკვე განწმენდილი ხართ სიტყვით, რომელიც გითხარით. პურისა და ღვინის სახით ხდება მოგონება, გახსენება დაკლული კრავისა, რომელიც არის ქრისტე პასექი ჩვენ. როგორც ამბობს პავლე კორინთელთა პირველ წერილში მე-7 მუხლში. მას განწმინდეთ ძველი საფუარი, რათა იყო ახალი ცომი, ვინაიდან უფუარნი ხართ, რაგიღა ჩვენი პასექი ქრისტე ჩვენთვის დაიკლა. ასე რომ პური და ღვინო არ უნდა ვაქციოთ მსხვერპლის როლში, ვითომ ეს იწირება და ხელახლა ქრისტე კვდება ჩვენი წოდებისთვის. ეს არის არასამოციქულო სწავლება, ვინაიდან პავლე გარკვევით წერს ებრაელებს, რომ ქრისტემ ეს ერთხელ და სამუდამოდ აღასრულა და ხელახლა აღარ კვდება ცოდვათა მისატევებლად. არამედ ერთგზის შეწირვით სამარადისო სრულყო განწმენდელნიო. ებრაელთა ეპისტოლეს მე-14 მუხლში კითხულობთ ამას. ხოლო ის, ვინც სამარადჯამოთ არის განწმენდელი, მისი სინდისი სუფთაა და გული წრფელი. ის არის უცოდველი ახალი ქმნილება ქრისტეში და მას აღარ სჭირდება კვლავ ქრისტეს დაკვლავ ხელახლა ცოდვათა მისატევებლად, ვინაიდან, როგორც პავლე წერს, ქრისტიანს აღარ შეეფერება დაცემა. ებრაელთა წერილის მე-4 მუხლებში კითხულობთ, რადგანაც შეუძლებელია მეთხრე უკვე განათლებული, რომელთაც იგემეს ციური ნიჭი და იზიანეს სულიწმიდას, შეიტყვეს ღვთის კეთილი სიტყვა და მომავალი საუკუნის ძალნი, მაგრამ მაინც დაეცნე, დიახ, შეუძლებელია, რომ ისინი კვლავ განახტენ სინანულისათვის, ვინაიდან კვლავინდებურად ჯვარს აცოვენ ძე ღვთისას და გმობენ. და კიდევ ებრაელთა წერილის მე-24 მუხლი. რადგანაც ქრისტე ხელთქმით წაწმენდაში ამ ჭიშმარიტების ხატებაში კი არ შევიდა, არამედ თვით ცაში, რათა ჩვენთვის წარუდგეს ღმერთს, იმიტომ კი არა, რომ მრავალგზის შეეწიროს, როგორც მღვდელმთავარი ყოველწლიურად სხვისის სისხლით შედის ასმინდარში. თორემ მაშინ მრავალგზის ევნებოდა ქვეყნის დასაბამი და ხოლოაც ერთხელ საუკუნეთა დასასრულს გამოჩნდა, რათა თავისი მსხვერპლით გაეკარწყლებინა ცოდვა. და როგორც ადამიანებს ერთხელ უწირეთ სიკვდილი, მერე კი განკითხვა, ასევე ქრისტეს ერთხელ რომ შეწირა თავი, რათა წაეხვეწა მრავალთა ცოდვა, მეორედ გამოჩნდება არა ცოდვათაგან განსაცმენდად, არამედ მის მომლოდნელთა სახსნელად. ხოლო ისინი, ვინც ასე არ ასწავლიან და ასე არ იქცევიან, არამედ ბარძიმით და კოზებით ატყვევენ ხალხს, პავლე ამაზე წერს, რომ ისინი მსხვერპლს წირავენ დემონებს. პირველი კორინთელთა წერილის მე-20 მუხლში კითხულობთ. და არა იმას, რომ მსხვერპლს, რომელსაც ისინი სწირავენ, დემონებს სწირავენ და არა ღმერთს. მე კი არ მინდა, რომ დემონთა ზიანი იყოთ. გამორიცხულია პურისა და ღვინის მსხვერპლად შეწირვა, ეს აღარ არის უსისხლო მსხვერპლი, როცა იძახიან გადაიქცევა სისხლი და ხორცეთო. ანუ ისევ კლავენ ქრისტეს და სისხლს და ხორცს გაჭმევენ, რაც არის ისევ სისხლიანი რიტუალი, რაც არასწორია. პავლეს რომ მსგავსი რამე სწავლებინა, მაშინ აღარ იტყოდა ასეთ სიტყვებს, რომელთა წერილის მე-12 მუხლში ვკითხულობთ. ღვთის მოწყალებით შეგაგონებთ ძმებო, ცოცხალ წმინდა და კეთილსასრულ მსხვერპლად უძღვენით თქვენი სხეული ღმერთს და ეს იქნება თქვენი გონირული ღვთისმსახურება. სუსტად ესაა ღვთისნება ჩვენი სიწმინდე და არა ისევ სიძვაში ყოფნა და გამუდმებული აღსარება და ბარძიმფე შხუმით ზიარება, ვითომაც და ცოდვათა მისატევებლად. მაგრამ ამ საცოდავებმა არც კი იციან, რომ ქრისტიანს მსგავსი საქციელი არ შეშონეს და არც იკადრება და არც მიეტევება. ნახეთ, რას წერს იონე მახარებელი ამის თაობაზე. პირველი ივანეს წერილის მე-16-18 მუხლებში ვკითხულობთ. თუ ვინმე ხედავს, რომ მისი ძმას წოდავს, მაგრამ ეს არ არის ცოდვა, რომელსაც სიკვდილი მოსდევს, ილოცოს და ღმერთი მისცემს სიცოცხლეს, არ მომაკვდინებელი ცოდვის შემცოდეს. არის მომაკვდინებელი ცოდვაც მასე როდიო მობილოცოს მეთქი. ყოველგვარი უსამართლობა ცოდვა, მაგრამ ყოველი ცოდვა როდიო მომაკვდინებელი. ვიცით, რომ ღვთის მიერ შობილდაგან არავის ცოდავს, რადგან ღვთის ხოლმშობილი ძე იცავს და ბოროტი ვერ ეხება მას. მასე როდიო მობილოცოს თქვა, ხედავთ, ესე იგი როგორც ესაიასთან არა, ესეა 13-ის პირველი თავის მე-15 მუხლში წერია. ხელებს რომ აღაპყრობთ, თვალს გარიდებთ, ლოცვებს რომ მიმრავლებთ, არ ვისმენ. ხელების სისხლით დაგაგვთ სავსე და კიდევ იერემიასთან ამბობს ასეთ რამეს. იერემია 13-ის მე-7 თავის მე-16 მუხლში.
შენ კი ნუ ილოცებ ამ ხალხისთვის, ნუ აღარ ილოცავ იდრებას, ნუ შემეხოცები, რადგან არ მოგისმენ. საინტერესო კიდევ ისაა, რომ პავლე 60 მსახურებას უწოდებს სახარების საიდუმლოს. ანუ ზიარების საიდუმლო ზუსტად არის სახარების, ანუ ღვთის სიტყვის თანაზიარების საიდუმლოება. ნახეთ, რაც წეს პავლე ამაზე კოლოსთემარ წერილის პირველი თავის 26-28 მუხლებში. კითხულობთ. საიდუმლო დაფარული ღვინისიდან და თაობა და დასაბამიდან ხოლოაც გაცხადებული მის წმინდათათვის, რომელთაც ღვთისნებით ეუწყა რა არის სიუხვე ამ საიდუმლოს დიდებისა, წარმართა შორის ესაა ქრისტე თქვენში დიდების ასოება, რომელსაც ვქადაგებ და შევაგონებთ ყველას, რათა მთელი სიბრძით დავმოძღვროთ ყოველი კაცი და სრულქმნად წარვადგინოთ ქრისტე იესოში. ხედავთ, პავლე არ საცაუბრობს ტაძრების სენებლობაზე, ბარძიმით და კოვზით ზიარებაზე. ნახეთ, თავად იესომაც საფასიკოს ერობის ჟამს ღვინო გაუნაწილა მათ და არა კოვზით აზიარაო. მეორეც ებრაულ ტრადიციაში საფასიკოს ერობის დროს წესი იყო, რომ პური ღვინოში არ უნდა ჩაწვებილიყო, არამედ ცალკე იყო ეს ყველაფერი ურთიერთგანაწილებით. მართლმადიდებლურმა სექტამ კი ეს სწავლება დაამახინჯა. ლუკას სახარების 22 თავის 16 და 20 მოხში კითხულობთ. აიღო სასმისი ქრისტემ შვალის შესწირდა და თქვა: მიიღე და გაიყავით ერთმანეთს შორის, რადგანაც გეუბნებით, რომ აღარ დავლე ყურძნის ნაყოფისაგან, ვიდრე არ მოიწევა ღვთის სასუფეული. აიღო პური მადლის შესწირე გადიხა მისცეთ მათ და თქვა: ეს არის ჩემი ხორცი, რომელიც მოგეცათ თქვენ, ეს ყავი ჩემს მოსახსენებლად. აგრეთვე სასმის ზეროვის შემდეგ და თქვა: ეს სასმისი ახალი აღთქმა ჩემი სისხლის მიერ, რომელიც დაითხევა თქვენთვის. აქ წერია, რომელიც დაითხევა, ანუ ჯერ არ მოხდარზე საუბრობს, რომელიც უნდა მოხდეს. და თუ მოხდა ეს ერთხელ, შენ რატომ გაკლავ მას ხელახლა და თხევ ამას სისხლს ახლიდან? კიდევ გარკვევი წერია, რომ იესომ კოვზით კი არ დაალევინა ღვინო ბარძიმით ხელში, არამედ გადასცა სასმისს, სადაც მარტო ღვინო ესხა და უთხრა: გაიყავით ერთმანეთშიო. ეხლა რომელი მამაო მისცემს ბარძიმს მლევს და ეთქვეს: გაიყავით ერთმანეთშიო? ანუ პური მერე მოდის, ჯერ ღვინოს აწვდის. ეს არის ჩემი სისხლი, რომელიც დაიღვრება, ხვდებით? და არ უთქვია, მუდამ დაღვრილიო, აქაც სხვაობაა. დათხეულიო და არა სულ დაითხევაო. ის, რაც უკვე დაინთხია, შენ როგორ გაიმეორებ იმას, რაც ქრისტემ ერთგზის შეწირით დაასრულა ეს? ანუ იმან ეს ერთხელს დაათხია და შენ ამას წარამარ აკეთებ? ხომ წერია მოსაგონრად და არა მსხვერპლი შეწირვის სახითო. აქაც ასდენები აქვს მართლმადიდებლურ სექტანტურ სწავლებას. ნახეთ, პავლე კიდე რას წერს ეფესელთა მარწერლის 16 თავის 18-20 მუხლებში. ყოველგვარი ლოცვა ვედრებით ღენია და გილოცეთ სულით, ეცადეთ მუდამ ხიზლად იყო და გულხურვალედ ილოცულობდეთ ყველა წმინდისთვის, ისევე როგორც ჩემთვის, რათა მომეცეს სიტყვა და ჩემი პირით თამამად ვიქადაგო სახარების საიდუმლო, რისთვისაც მოციქულობ ბორკელი დადებული და თამამად ვლაპარაკობ, რისი თქმაც მართებს. ქრისტიანებს უწოდებს წმინდებს და თამამად ვილაპარაკებ ქრისტეზე. აი კიდევ რას წერს სახარების საიდუმლოებაზე, რომ ეს მარტო რაღაცა გაურკვეველი ვიღაცის შეთხსული ოთხთავი კი არა, არამედ სახარება თავად საიდუმლოება ღვთის სიტყვის შესახებ. ეფესელთა წერილის მესამე თავის მესამე მუხლებში კითხულობთ. რადგანაც გამოცხადებით მეუწყა საიდუმლო, როგორც უწინ მოგწერით, კიდეც მოკლედ, როცა წაიკითხავთ, შეგიძლიათ გაიგოთ, როგორ მესმის მე ქრისტეს საიდუმლო, რომელიც არ გამოცხადებია და მის ძეთა სხვა თაობებს, როგორც ამჟამად გამოეცხადა სულით მის წმინდა მოციქულებს და წინასწარმეტყველთ. სახარება მაიღო ღდრობის ფუნქცია. სიტყვა მღვდელი ბერძნულად hiereos ნიშნავს გამწმენელს, ასე რომ სახარება ნიშნავს წმინდავს ადამიანს და ღდრობის ფუნქცია აიღო არა რიტუალურმა გაუთავებელმა მსხვერპლ შეწირვებმა, არამედ სახარების საიდუმლოების ქადაგება. აქცია მოციქულები ქრისტეს ღვთისმსახურებად, ანუ მახარებლებად ხსნის სიტყვისა და რომელიც წმინდავს და ცვლის ცოდვილებს და აქცევს მათ უცოდველებად, როგორც ამბობს ივანე მახარებელი, პირველი ივანეს წერილის მეხუთე თავის 18 მუხლში. ვიცით, რომ ღვთისმიერ შობილებიდან არავინ ცოდავს, რადგან ღვთის მხოლოდ შობილიც იცავს და ბოროტი ვერ ეხება მას. და ასევე პირველი პეტრეს წერილის მეორე თავის 19 მუხლებში კითხულობთ. ხოლო თქვენ ახართ რჩეული მოდმა სამეფო სამღვდელოება, წილხვედრი ხალხი, რათა ყველა საუწყოდ მისი სიკვდილით სიკვდილიდან გამოგიხმოთ, რომ გეხილათ მისი საოცარი ნათელი, მოდესაც არა ხალხი, ხოლოაც ღვთის ხალხი, მოდესაც არა შეწყადებულნი, ხოლოაც შეწყადებულნი. სინანული არ სჭირდება მას, ვისაც სინდისის სრულყოფილი აქვს და სუფთა წრფელი გულით მიახლება უფალს და არა დაბინძურებული სულით და მეწევთან შებილწული სხეულით. ერთ-ერთი მღვდელი იყო, ამბობდა ესეთ რამეს, რომ ჩვენო მღვდლებიო, ვალდებულები ვართო, რომ რასაც ვკითხულობთ საკურთხეველში, ის გაგანდოთ თქვენცო, თქვენც გესმოდეთო. ეთყობა ვიღაცამ შეესპორა, შეეკამათა, რომ აი პირველი კორინთიდან 14 თავში ხო წერია, რომ პავლე მოციქული ამბობს, ჯობია ეკლესიაშიო 5 სიტყვა თქვაო და გასაგებადო, ვიდრე მრავალი სიტყვა თქვა ენითო და გაუგებარი იყო სხვებისთვისო. და როდესაც მღვდელი თავისთვის კითხულობს კიდე ხალხს არ ესმის, ხალხი გაურკვევლობაში არის, აღარ არის უკვე სამოციქულო ეკლესია. ჯობია ერთი სიტყვა თქვას და გასაგებად, ვიდრე რაღაცა
კურთხევანი წაიკითხოს და ჩემთვის გავუგებარი. თუნდაც საწინასწარმეტყველო წაიკითხოს მე დავითემ და ჩემთვის გავუგებარი. უნდა განემარტებოდეს, ეს არის შესაკრებელი, არა რაღაცა ტაძრის დაადგილით შემოიფარგლება ღმერთი. დავიმახსოვრეთ, რომ ღმერთი ადგილით არ შემოიფარგლება. როგორც მალაქია წინასწარმეტყველი ამბობს. პირველ თავის მე-11 მოხში მალაქია წინასწარმეტყველის პირით უფალი. რადგან დიდი იქნება ჩემი სახელი ხალხებში მზის აღმოსავლეთიდან დასავლამდე. ყოველ ადგილას დაუკვირვენ საკმაოდ ჩემს სახელს და წმინდა ძღვენს შეუმწირავენ. რადგან დიდი იქნება ჩემი სახელი ხალხებში ამბობს საბავშვო უფალი. აქ რომელიც ძღვენზეა, ესე იგი მადლიერებაზე, ხო, სიტყვი მსხვერპლზე, რომ მადლობა გადავუხადოთ ღმერთს იმისათვის, რაც ჩვენთვის გააკეთა და მოსაგონრად მოვიგონოთ ეს როგორც ებრაელები გონებდნენ პასექის სახით გვერდისავლას, ებრაელები ეგვიპტიდან გამოსვლისას, ასევე ქრისტეს პურისა და ღვინის სახით ქრისტეს მოგონება უნდა იყოს თუ რა გააკეთა მან ჩვენთვის ჯვარზე გაკვრით. აი ეს არის ქრისტიანული ზიარების საიდუმლოების არსი. ქრისტიანული გადამოცემის მიხედვით, ანუ სახარების მიხედვით. ხოლო ის რასაც ესენი აკეთებენ, ეს არანაირად არ ეთახება. რაც შეეხება ახლა ცოდვის მკვიდრობას, ხო? ანუ ცოდვის მკვიდრობა, ცოდვა მკვიდრობა ჩვენში, მაგრამ ჩვენ სულით გავსოცხლდი და ცოდვა ვეღარ მეუფებს ჩვენს სხეულზე. რადგანაც სულით ვიარებით ქრისტეში, სიცოცხლეში. ეგ იმას არნიშნავს მაგალითად, რომ მოდი ახლა ჩვენ ვცოდოთ და და გავმართლებით მაინც, რადგანაც ღმერთი ყველა ცოდვას მოგვიტევს. ესე არ არის, მეგობრებო, იმიტომ რომ რომელიც ქრისტეში არის გამოსყიდული, ის აღარ ცოდავს. ის ღვთის შესაფერისად იქცევა. ისე იქცევა, როგორც ღმერთ შეჰფერის, როგორც 60 კლუბში წერია, ისე მოიქცეთ, როგორც ღმერთ შეჰფერის და ისე იცხოვრეთ, როგორც შეშვენის ნათლის შვილებს. კოლოს თემარ წერილის მე-3 თავის მე-13 მოხში ვკითხულობ. ჩემ წყნარი და მიმტევებელი იყავით ერთ-ერთის მიმართ. თუ კი ვინმეს რაიმე სადავო აქვს, ვინმესთან როგორც ქრისტემ მოგიტევათ, თქვენც ასევე მიუტევეთ ერთმანეთს. აქ არის საუბარი ელემენტარულ პიროვნულ ურთიერთობებზე. ხო, შეცდომებს ყველა უშვებთ. პეტრეს თვალთმაქცობდაო, პეტრე წარმოიდგინე კლდე, რომელზეც უფალი თავის ეკლესიას აფუძნებს, ქრისტეს უარყოფს, გასცემს. აი როგორი რაღაცაა ის, ხა დაუფიქრდით. კაცი იძახის ბურჯად აღიარებული, მოციქულთა ბურჯად აღიარებული პეტრე იძახის იესოს, რომ მეო შენს გამო ყველაფერზე ვარ წამსვლელი, არანაირად არ ვარყოფო და ასეთი ადამიანი უცბად უარყოფს ქრისტეს. აი როგორი რაღაც ხო ეს ადამიანური კეთილი საქმეები და ადამიანური ჟინით კი არ არის გადარჩენა, როგორც პეტრეს ეგონა რომ შეძლებდა ამას, არამედ ყველაფერი ღვთისგან არის, ღვთის მიერ აღესრულება და ღმერთისგან არის ჩვენი განწმენდაც და გამართლებას. ჩვენი ძალები და ჩვენი კეთილი საქმეებით კი არ გადავრჩებით, არამედ მისი მადლის ძალით და მეუხებით, რომელიც მოქმედებს ჩვენს ასოებში. ხოლო როდესაც სული ქრისტეს დამკვიდრებულია ჩვენში ხორცი ცოდვისთვის მკვდარი ამბობს პავლე მოციქული რომელთა მიმართ ეპისტოლეს მე თავის მე-10 მოხში. ქრისტიანს წმინდავს იესოს რწმენა და არა პურისა და ღვინის გადაღლაპვა, ვინაიდან თავად იესომ თქვა, რომ ხორცი უსარგებლოა, ხოლო სული ცხოველსყოფელი. სიტყვები, რომლებიც გვითხრა მან საკუთარ სისხლსა და ხორცზე, ესაა სულიერი სიტყვები და არა ფიზიკური, რადგან თუ არ გწამს მისი სიტყვის, როგორ გაიგრძნობ იმას, რასაც ის გეუბნებოდა რომ გაიკეთებინა? თუ არ გწამს, რომ იესო მართლა იყო დედამიწაზე ჩვენერი სხეულით, პურისა და ღვინის გადაყლაპვა, თუნდაც რომ მართლა გადაიქცეოდეს ის სისხლად და ხორცად, რას ცვლის შენში? აი მე ვარ წარმართი და მღვდელი მეუბნება, თუ არ გაზიარებ, ისე ვერ ცხონდებიო. იმას კი არ მეუბნება ქრისტე ვინაა, ან რა სასწაული და იესო. არა, მაგას მღვდელი როგორ გეტყვის კაცო, მე მაგასთან აღარ მიხვალ საერთოდ. და ეგ არ აწყობს გამიგე? ხო და იმის მაგალითად რომ რაც ევალება უფლის მღვდელს, ჭეშმარიტ მღვდელს, ის ლაპარაკოს, გეუბნება თუ არ ეზიარები ამ ბარძიმიდან, ვერ გადარჩები. ანუ ქრისტეს სიტყვაზე წინ აყენებს ბარძიმს და კოვს, რომელსაც მოციქულები საერთოდ არ ხმარობდნენ. რა შუაშია ბარძიმი და კოვზი, როცა ისინი ერთმანეთში ინაწილებდნენ ამას. აი ლუკას სახარების 22 თავის მე-11 მოხში ვკითხულობთ. აიღო სასმის იესო, მადლი შეწირა და თქვა, მიიღე და გაიყავით ერთმანეთს შორის. ანუ ფართოკევიანმა მღვდლებმა კი არ უნდა გაზიაროთ უკაცო, არამედ თქვენ შორის გაიყავით. ანუ ერთი სასმისი დალიეს ყველამ და არა კოვზებით თხარეს ერთმანეთს ყბაში. ჯერ ერთი პურსა და ღვინოს ერთმანეთში რატო უღრებენ ჩემამდე არ მოდის. იესომ ჯერ პური გატეხა და მერე დაურიგა, ანუ
მერე გადააწოდა რა, მისცა სასმისი ტყვინი, ხო? და თქვა, აღარ დავლევ ამიერიდან, სანამ მამასთან არ ავალო. და ესენი კიდე მაინცოვენ და საერთოდ არ ახსოვს არ ახსოვთ ღმერთის სადამაღლდა ან რატო ან იქ როგორ შეიძლება იესომ ღვინო დალიოს. საერთოდ აზრზე არ არიან, ძალიან გაუკუღმართებული აზროვნება აქვთ. იესომ თქვა, მიეცით კეისარს კეისრის სწავლ. კი, მაგრამ ეგ იმიტომ კი არ თქვა, რომ შენ მღვდელო ფულები ეჭერა ტაძარში. იესომ ისიც თქვა, დაემორჩილეთ, რასაც მღვდელმთავრები გეუბნებიანო. მათეს სახარების 23 თავში, მაგრამ მათსავი ნუ მოიქცევითო ისიც თქვა. როდის იყო წესების დაცვა ადამიანის სინდის სრულყოფდა? ნახე, რაც წეს პავლე მოციქული ებრაელთა მიმართ წერილის მიერ თავის პირველ მეორე მოხში კითხულობთ. რადგანაც ჯული მომავალ სიკეთეთა მხოლოდ ჩრდილის და არა თვით ნამდვილსაგანთა მქონე, ერთი და იმავე მსხვერპლით გამოდმებით რომ წირავენ ყოველწლიურად, ვერასდროს ვერ შეძლებს სრულყოს მასთან მიმსვლელი. ასე რომ არა ვინღა შესწირავდა მსხვერპლს, რადგანაც ერთხელ განწმენდილი წარმოდგენაც აღარ ექნებოდა რა არის ცოდვა. და როცა ერთხელ განწმენდილი წარმოდგენა აღარ ექნება რა არის ცოდვა, აღარ ექნებოდა, შენ როგორ გამბობ რომ იესოს ხელახლა შეწირვით? შენ ცოდები მოგეტევება. ანუ ცოდების გახსენება არის, ხო, იქ სადაც მსხვერპლი არის, ცოდათა გახსენებაა, ხოლო იქ სადაც მიტევებაა, მსხვერპლი საჭირო აღარ არის, ამას პავლე მოციქული. ან თვითონ ეწინააღმდეგებიან საკუთარ თავს, ისმის რომ წირავთო და ჯერდი რა წირვა ეგ რა წირვა არა ისე კიდე. ქრისტე რო ირწმუნო საკმარისი არა იმის თქმა რომ გწამს მისი სიტყვების გამზირებელიც უნდა იყო, ვინაიდან როგორც პავლე ამბობს, რომელთა მიმართ წერილის მიერ თავის მოჭრით მოხში, ამრიგად წმენას მენისაგან, ხოლო სმენა ქრისტეს სიტყვისაგან. საგებო წერია რომ აღარ რჩება მსხვერპლი ცოდათა მისატევებლად. ანუ რო იძახიან ესენი რომ ქრისტემ თქვაო რომ სისხლი და ხორციო გააკეთეთ გასახსენებლად ჩემი ცოდათა მისატევებლადო. აქ არ გულისხმია ღმერთს რომ ეს წარა, მაგრამ ქრისტე უნდა დაუკლათ ამით. ესე არ უთქვია ქრისტეს რომ ჩემი სისხლი და ხორცია ეს რეალური და მე უნდა დამკლათ და უნდა შემჭამო და გაიწმინდო თქვენ, ეს არ უთქვია ღმერთს რომ ეს რიტუალის სახით ხდება ცოდათა მიტევება. აქ ღმერთმა იგულისხმა ის რომ საპასექო კრავი ხო იყო დაიკლა, ის იყოს გასახსენებლად, ანუ მოსაგონლად თუ რა გააკეთა შენთვის ქრისტემ. ჯვარზე რა გააკეთა, აი ამის გახსენება იწვევს შენში განწმენდას. აი გახსენება იწვევს განწმენდას და რა თვითონ პულისა და ღვინის გადაყრა, იმიტომ რომ თავად პულისა და ღვინოში კი არ არის მისტიკა რომ გარდაისახება და ღმერთი შენში შემოდის, რადგანაც ამას ჭამ. არამედ როდესაც იაზრებ ღვთის სიტყვას, შემდეგ ის შემოდის შენში ღმერთის სიტყვა. ავაზაკი ეზია რა? იუდა ხო ეზია, მაგრამ წარწყდა. მეტყვით ეს მაგალითი, ავაზაკი ეზია რა? არ ეზია ხო, მაგრამ ცხონდა. ესე იგი როგორ ღმერთის სიტყვის გამო მიუტევე მათ რამე თუ არ იციან რას იქნა. და ეს ავაზაკი დაფიქრდა კაცო. ესე იგი რა კაცი წარმოიდგინე, არაფერი ჩაუდენია, იმ მსგავსიო როგორ ჩვენ ჩავიდიოდო და მოძელოცულობს და ჩვენ კიდევ რას ვეუბნებით და გადმოდი ჯვრიდან და გირწმუნებთ. როგორ უნდა უთხრა ღმერთს ეგეთი რაღაცა გამოშტერდა ავაზაკი და ირწმუნა და ცხონდა კიდევაც. აი ავაზაკს არასოდეს გარჩენია აზრი რომ პულის და ღვინის გადაყლაპვით უნდა ცხონდა. არ დასრებულა პასექის ერობას, მაგრამ ცხონდა. არ დასრებულა მაცხოვრის ქადაგებას, მაგრამ ცხონდა. საოცარი მომენტია ეს ავაზაკი ჯვარზე. ისი გარდასახვა, ისი შემოწმება. აი პავლე მოციქული ავიღოთ. შემდგომში როგორ განვითარდა ხო ქრისტიანთა ხოცვა, დევნილი ვიწონებდი ქრისტიანთა ხოცვინდების ხოცვას. ქრისტიანებს წმინდებს უწოდებს და ვიწონებდი ქრისტიანთა ხოცვას და წარმოიდგინე როგორ შემოტრიალდა რომ სიხარულით ელოდებოდა თავის მოკვეთას ქრისტესთვის. აი ხა ესეთი ადამიანი წარმოიდგინეა? აი ეს ცვლილება რამ გამოიწია, რა მოხდა მისთვის? თუნდაც მათემებაში ავიღოთ. რა გამოიწია მაშინ ეს ცვლილება რომ მიატოვა თავისი პირვანდელი ცხოვრება და გაყვა ქრისტეს? ადამიანები ხო შეხედულებებით ოფასით ერთმანეთს და არა სამართლიანობის ჩავრით. ყველას ხომ მგონია რომ მომაკვდინებელი ცოდვები მიეტევა მღვდელთან აღსარებით ჩაბარებით. მაგრამ ეს ასე არაა, რადგან პავლე წერს ებრაელთა მიმართ ეპისტოლეს მიათა თავის 26-27 მოხლებში კითხულობთ. რადგან თუ მას შემდეგ რაც შევიცნეთ ჭეშმარიტება და კვლავ ჩვენინებით ვცოდავთ, უკვე აღარ რჩება მსხვერპლი ცოდათათვის. არამედ რაღაც საზარელი მოლოდინებს ჯავრისა და მტერთა შესაძლებლად მოგიზიდეს შურის ცეცხლი. ამიტომ პავლე ამტკიცებს, რომ შეუძლებელია ქრისტეს შემდეგ სხვა ვინმე მღვდელმა ისევ გააგრძელოს მსხვერპლშეწირვით ცოდათა მიტევება. ებრაელთა მიმართ წერილის მიათა თავის პირველ მესამე მოხლებში კითხულობთ, რადგანაც რჯული მომავალ სიკეთეთა მხოლოდ ჩრდილისა და არა თვით ნამდვილ საგანთა მქონე, ერთ და იმავე მსხვერპლით გამოდმებით რომ წირავენ ყოველწლიურად, ვერასდროს ვერ შეძლებს სრულყოს მასთან მიმსვლელი. ასე რომ არა ვინღა შესწირავდა მსხვერპლს, რადგანაც ერთხელ განწმენდით წარმოდგენაც აღარ ექნებოდათ რა არის ცოდვა.
მაგრამ სხვებს შეწირვა ყოველწლიურად იწვევს ცოდვათა გახსენებას. დაუკვირდეთ ამ სიტყვებს, ანუ სხვებს შეწირვა იწვევს ცოდვათა გახსენებას, ხოლო იქ სადაც ცოდვათა მიტევებაა, სხვები ზედმეტი ხდება. ებრაელთა წერილის 1018 მუხლში ვკითხულობთ, ხოლო იქ სადაც ცოდვათა მიტევებაა, შესაძლოა ზედმეტი ხდება. ერთხელ განწმენდილებს წარმოდგინათ აღარ ექნებოდათ რა არის ცოდვა და ესენი როგორ ამბობენ ეს მამაოები რომ ისე ცოდვილები არიან და ერთი ბერი მეუბნებოდა მე ვარ ცოდვილი ბერიო ეცი მეთქი ქრისტიანი კაცი მაგას როგორ იძახით ხო აბა რისთვის გაეკრა ქრისტე ჯვარზე რომ ისე ცოდვილი ყოფილიყავით ხო და რა ვქნა მე ცოდვილი ბერი ვარო ან მომით აღიარა რომ მე არ ვარ ქრისტიანიო ვინაიდან პავლე წერს რომელთა მიმართ წერილის მე თავის მესამე მეოთხე მუხლებში ვკითხულობთ ან იქნებ არ იცით რომ ვინც მოვინათლეთ იესო ქრისტეს მიერ მის სიკვდილში მოვინათლენით მასთან ერთად დავიმარხეთ სიკვდილში ნათლისღებით რათა როგორც ქრისტე აღდგამკვეთით მამის დიდებით ჩვენც ასევე ვიარებოდეთ ახალ სიცოცხლეში და კიდევ რომელთა მიმართ წერილის მერვე თავის 19 მუხლებში ვკითხულობთ ხოლო თქვენ ხორცელად ყოფნი კი არა ხართ არამედ სულიერად თუ კი სული ღვთისა დამკვიდრებულია თქვენში მაგრამ ვისაც ქრისტეს სული არ აქვს იგი არც არის მისი ხოლო თუ ქრისტე თქვენშია ხორცი ცოდვისთვის მკვდარია სული კი ცოცხალია სიმართლისათვის ებრაელთა წერილის 1011 მუხლებში ვკითხულობთ რამდენი მღვდელი დგას ყოველდღე მსახურება და რამდენი გზის წირავს ერთად იმავე მსხვერპლს რომელიც ვერასდროს წარხოცავს ცოდვას მან კი ერთადერთი მსხვერპლის შესწირა ცოდებისათვის და სამუდამოდ დაჯდა ღვთის მარჯვნივ მას შემდეგ ელის როდის დაემხობია მისი მტრები მის ფეხქვეშ რადგანაც ერთი შეწირვით სამარადი სოწრულყო განწმენდენი შენ რა გეგონა ეხლა რა ქრისტეს წარამარა ქრისტე წარამარა მოკვდებოდა შენ ცოდვათა მოსატევებლად როგორც ამას მართლმადიდებელი მამაოები ასწავლიან ძალიან შემცდარან ვინაიდან მსხვერპლს რომელსაც ისინი სწირავენ დემონებს სწირავენ და რა უფალს ვინაიდან მსხვერპლი კი არ სურს უფალს არამედ ჩვენი სიწმინდე რომ თავი დავიცვათ სიძვისგან პირველი თესალონიკეთა წერილის მეოთხე თავის მესამე მეოთხე მუხლებში ვკითხულობთ რომ ვინაიდან ესაა ღვთის ნება თქვენი სიწმინდე რათა განერიდოთ სიძვას და თითოეულმა თქვენგან მაინცოდეს როგორ შეინახოს თავისი ჭურჭელი სიწმინდე და პატიოსნებით შენ თუ მამის ნებას ეურჩები და მღვდელთან აღსარების ჩაბარებით ფიქრობ რომ ღმერთი თვალს დახუჭავს ამ ცოდვაზე ძალიან ცდები ძმაო რადგან ეს არაა სამოციქულო სწავლება რასაც მართლმადიდებლები აკეთებენ და ქადაგებენ ტაძარი კი არაა ღმერთის სახლი არამედ ღვთის სახლი ჩვენ ვართ ქრისტიანები როგორც ამბობს პავლე ებრაელთა წერილის მესამე თავის მეხუთე მეექვსე მუხლში მოსე ერთგული იყო მთელ მის სახლში როგორც მსახური რათა ემოწმებინა რაც უნდა თქმულიყო ქრისტე კი როგორც ძე მის სახლში ხოლო მისი სახლი ჩვენა ვართ თუ კი ბოლომდე მტკიცედ დავიცავთ სითამამისა და სასვეების სიკადოს ასევე პავლე წერს რომ ცოდვა ვეღარ გვეუფლება ქრისტიანებს ვინაიდან ჯულის ქვეშ კი არა ვართ არამედ მადლის ქვეშ და ამას აყალიბებს გასაგებად რომ ქრისტე ცოდვისათვის ერთხელ მოკვდა მკვრივი აღმდგარი შეუძლებელია ესე მოკვდეს კვლავ ცოდვათა მისატევებლად რომელთა მიმართ წერილის მე-6 თავის მე-14 მუხლებში ვკითხულობთ ხოლო თუ ქრისტესთან ერთად მოკვდით გწამს რომ სიცოცხლითაც ერთად ვიცოცხლეთ რადგანაც ვიცით რომ ქრისტე მკვრივი აღმდგარი აღარ აკვდება სიკვდილი ვეღარ უფროს მასზე რადგან თუ მოკვდა ცოდვისათვის მოკვდა ერთხელ ხოლო რაკიღა ცოცხლობს ღმერთისთვის ცოცხლობს ასევე თქვენს მკვდრებად შერაცხეთ თავი ცოდვისთვის და ცოცხლებად ღმერთისთვის ქრისტე იესოს მიერ მაშ ნუ იქნება ცოდვის უფევა თქვენს მოკვდავ სხეულში ნუ დაემორჩილებით მის ვნებებს ნუ მისცემთ თქვენს ასოებს ცოდვას უსამართლობის საჭურებლად არამედ როგორც მკვეთით აღმდგარმა უძღვენით თავი ღმერთს ხოლო თქვენი ასოების საჭურებლად ღმერთის სიმართლეს ვეღარ გეუფლებათ ცოდვა ვინაიდან ჯულის ქვეშ კი არა ხართ არამედ მადლის ქვეშ მართლმადიდებლური გადმოცემა კი მთლიანად ეწინააღმდეგება ამ მოსაზრებას და ამბობენ რომ ისინი კვლავ ცოდვილები არიან და შეუძლებელი ადამიანი წმინდანი იყოს დედამიწაზეო განსჯა თქვენთვის მომიდო ვისაც ყური აქვს მე სასმენად და ისმინოს